საქართველოში 23 საათია. ყოველდღიური აბები ვასიკო ოდიშვილისგან. ხოდა მაღალი კაცი წევს თავის რეზიდენციაში ერთ-ერთ ტახტრევანზე და ტკბება მასაჟი. Am dus modian americanele de obnevian. Batonul Mihail, Dani Bet Sakatolo și Mușau Bastavi, dați am obzandit America și Obama Sundarum, vicepreședinte a Dagnișnot. Helpa să ierte miliard de Dagnișnot, obă tu urad. Magali arți gahe de zde servis, Armintao. Americanele began sub tebian, că imagram, mi-ți trazi am bucur tuars. Țara mai gine retro, holaze, carcui ana și iți scorept, holaze, magali helpa să gahe nebada, a caurit cu enihal his gahe nebada, ubedoreba, sa el tot pe hebze gahe nebada. Auf, e ha cu arm ghidea, rame, ugo magal, mam. ხოდა ვანო მერაბიშვილი შედის მაღალთან და ეუბნება. მაღალო, აი დილით ორი ლარი რომ გამატანე, მაკფულით ქიშმიში, ერთი ბურვაკი, 20 ხაჭაპური, ზეითუნის ზეთი და 20 კილოგრამი ხიზილალა მოგიტანე. მაღალი ეკითხება, კი მაგრამ ინფლაციის პერიოდში ამოდენა სურსათი ორი ლარად როგორი შოვე? Vano gaigemes da ikednurat upasukhebs. Kargi ra magalo dges qira da agar gaksos rom qiraobi chinelebi ro marxulobeno. Sagam shudobisa tkuens da lekutebshia qovelgiuri garatsema, qovelgiuri abebi Vasiko Odishvilis gada miam garatsemis samqvanze uketesi Vasiko Odishvili gakhlavat. Mihail Saakashvilma Tbilisis Tsiskvil kombinati moinakhula da kveqanashi tkvilis maragis odenobas gaetsna. Nu deficiti ar sheikneba. Deficiti agar gvaq amis riskis tsinashe videkit ragas tvebis gamalobashi shemodgomadze, ma dges amis problema ar arsebots da arme riski am kutkit aragots. Shesabamisat am mizezit gadzvireba ar gvekneba arts shemtkhovashi. Ra saotsari kveqana, netav sad aris batono prezidento? Ai davighali am daterorebul sakartveloshi tskhovrebit. Khan politsia mashinebs da khan mzardi pasebit. Audgebi da tsavali kveqanashi sadats magali katsi tskhovrobs da ik vitskhoreb uzrunvelat. Ikhom qvelaperi gamtsvirvalia da khalkhi siketit tskhovrobs. Khorblis maragits akt da rusetze tsarmatebulebits arian. Წარმოგიდგენიათ, როგორი წარმატებულები არიან, ხო? სოფლიოში მილიარდი ადამიანი შიმშილობს, მათ შორის საქართველოს და იქ კიდევ მთელი წლის ხორბლის მარაგი აქვთ, ხო? სამწუხაროდ ჯერ ვერ გამეთქვია სად არსებობს ეს საქართველო, რადგან გეოგრაფიას არც თუ ისე კარგად ვსწავლობდი სკოლაში, მაგრამ აი დღეს მაინც უნდა ვიპოვნო ერთი წუთით ბედნიერი საქართველო. სად არის ბედნიერი საქართველო, ხო? ერთი წუთით. აქ არის ბედნიერი საქართველო, ა? Arța care ar fi, ho. Ai, ახლა კიდევ ერთმა დღემ ჩაიარა უშედეგოდ ბედნიერი საქართველოს ძიებაში, მაგრამ არა მინიმუმ 2013 წლამდე არ გავჩერდები, ხო? მაინც უნდა ვიპოვნო და ვიცხოვრო ბედნიერად, ოღონდ მარტო. ახლა კი ვნახოთ პრეზიდენტის ვიზიტი ქათმის კომბინატში. Ისანებ ეს ამუშავდებოდა სრული დაძირთვით. Იმპორტი შემოხვდა სამხრეთიდან. ხოლმე 10% იყო იმპორტი. ერთ-ერთ პროდუქცია, რომელიც 2000 შეგერებ ნაკლებად შეერხო ფასების ფლუქტუაციას. იმიტომ რომ ჩვენ ვაწარმოებ, აღმოჩნდა რომ რაღაც სფეროში რო ჩაიდება ინვესტიცია გაკეთება, იმ სფეროში შეუძლია უზრუნველყოფა საშუალო საქმეს. ეს არის მაგალითი. ხო, აი ეს კვერცხი არის ჩვენი ეკონომიკის ხერხემალი. ეხლა თქვენი კითხავთ რატომო? Მე ხომ შემიძლია ეს კვერცხი გავტეხო და შევწვა, მაგრამ არა, მე მოვითმენ შიმშილს 720-ადაც, ხო? და ამ კვერცხს კრუხს გამოვაჩეკი. შემდეგ შემიძლია ის ციტილა, რომ გამოძლება, შევწვა და გადავსანსლო, მაგრამ არა, არ შევჭა. ციტილას გავზრდი და ისე გავასუქებ, რომ მაფში გამიცვალო. ხო, იმ ანეკდოტის პონჩი და ხაშლამის ნაჭერს რომ ნივაში უცვლიდნენ და რო არ გაცვალო. აი ეს არის სახელმწიფოებრივი აზროვნება. Realurat, ხაშლამის ნაჭერი არის ძალიან მნიშვნელოვანი. Არა, ხაშლამა კი არა. კვერცხი არის მნიშვნელოვანი და არა ის, თქვენ რომ გაიძახით, გვიჭირს მოხედოს თავრობამო, ზოგზოგი ერთები სხვადასხვა ჩვენს გაჭირებას ნუაურებთ ჩვეულებრივ აფრიკულ გაჭირებაში. ჩვენს გაჭირებას ქვია სტრატეგიული გაჭირება. ჩვენ არ ჭამთ ამ კვერცხს. კიდევ 3 წლის განმავლობაში არ ჭამთ. სამაგიეროდ გამავითარებ ტურისტულ ინფრასტრუქტურას, რომ 3 წლის შემდეგ ორი კვერცხი ერთად ფრთან დგათ. აა
ჩვენ და საბედნიეროდ და სასიხარულოდ და მიუხედავად მრავალგზის ჩემი ძაღლისხების აბმისა მანდატურების პარპაში უწინდელზე მძაფრად მიმდინარეობს და უფრო მეტიც ჩვენი მომავლის კეთილდღეობისთვის მგონი მათი უფლებების გაზრდა გაფეტიშებასაც კი აპირებ. Თავისუფალი დემოკრატები განათლების კანონში შესატანცვლილებებს აპროტესტებენ. Პარტიის ევროპის ინფორმაციით საგანმანათლებლო დაწესებულებების მანდატურებს შესაძლოა სპეციალური საშუალებების გამოყენების უფლება მიენიჭათ, თუმცა რა იგულისხმება სპეციალურ საშუალებებში კანონში დაკონკრეტებული არ არის. Პროექტში მხოლოდ ისწერია რა შემთხვევაში შეუძლია მანდატურ სპეციალური საშუალებების გამოყენება. Თავისუფალი დემოკრატების ინფორმაციით სპეციალურ საშუალებებში, რომელთა გამოყენების უფლებასაც არსებული კანონპროექტი მანდატურს ანიჭნებს, ის მოწყობილობები იგულისხმება, რომელიც პოლიციის შესახებ კანონში შია გაწერილი, მათ შორის ხელბორკილი, არალეტალური იარღი რეზინის ხელკეტიც, რომცადენი გაზი და წიწაკის გაზი, ასევე ფსიქოლოგიური ზემოქმედების მოწყობილობა. მე მგონია, რომ ჩვენი განათლების სამინისტროს მიერ ძალიან საინტერესო წინ გადადგული ნაბიჯი იქნება მანდატურებს სპეციალური, ესე იგი, საშუალებებით, რომ აჰკასმონ ხო? ხელკეტი, ხელბორკილი, სხვადასხვა სახეობის და არომატის გაზი, სურვილისა და გემოვნების მიხედვით. ჩიფსების არ იყო, ზოგს ბავშვს წიწაკის გაზი უყვარ, ზოგს ხახვის, ხო? ზოგ გულჩათხრობილ და დილით სახლიდან შიე მდგომარეობაში წამოსულ ბავშვს სადენი გაზი დაეხმარებიან მანდატურები. იქნება და ტირილი უნდა და არ ტირის. ცოტა მოდუნებულ და წყნარ ბავშვებს ელექტროშოკით შეუღუტუნებენ და გაამხნევებ. Da bolos, ყოველვე ზემოთ ჩამოთვლილი საშუალებებიდან თუ ჩვენი მანდატურები ბავშვებს მაინც ვერ გაუხალისებენ ცხოვრებას, ადგებიან და ყველაზე საინტერესო საშუალებით. ფსიქოლოგიური ზემოქმედების სიარაღით მისდგებიან არასრულწლოვან სკოლის მოსწავლეებს. ეს უკვე უკიდურესი ზომა არის. მოგეხსენებათ, ხა როგორია გარდატეხისა და პირველი სიყვარულების ასაკი და აქ მართლაც რომ საჭიროა ფსიქოლოგიის პროფესიონალურ დონეზე ჩართვა, ხო? ოდა მანდატურიც რა მანდატურია თუ რაიმე არ ძალუც, ხო? ადგება და მის სისხლისმენი მინისტრის მიერ ნაბოძებ ფსიქოლოგიური ზემოქმედების იარაღს ამოიღებს, კარგად მოუსმენს ბავშვს და შემდეგ მის დახმარებასაც შეუდგება. მოგლე ძვირფასო მაყურებლებო, ზედაპირულად ასე ღადაობით ასე გამოიყურება მომავლის მანდატური და თუ პირდაპირ შევხედავთ ყოველივეს და სიღრმეების ძიებასაც დავიწყებთ, მივხვდებით რომ 10-15 წელიწადში მაგარი გარღვევა გვექნება მომავალი თაობის სადღეგრძელოებში. აი, ხომ კარგია ჩვენს გარშემო ნუგეშის მაღაზიები რომ იხსნება. განა შეიძლება ეს ამბავი ვინმესთვის ავის მომასწავებელი იყოს. თუმცა ეგეც კი ესე იგი შესაძლებელი ყოფილა. რესპუბლიკური პარტია ჯიხურების უკანონო აღება საპროტესტებს ამის შესახებ განცხადება თინა ხიდაშელმა მერვე საავადმყოფოს მოპირდაპირე ტერიტორიაზე გააკეთა. ხიდაშელის თქმით, ნანა გეჯაძის მფლობელობაში არსებულ ჯიხურს მერია უკანონოდ უპირებს აღებას, რათა შემდგომში იგი ნუგეშის ტიპის ჯიხურები ჩაანაცვლოს. იმის ნაცვლად, რომ სრულდებოდეს 2007 წელს მიღებული სააკაშვილის გადაწყვეტილება საკუთრებაში გადაცემის შესახებ მართლმომიერ მფლობელობაში მყოფი მიწის ნაკვეთების, დღეს ერთგვარად უკვე პროცესი არის დაწყებული, როდესაც მაქსიმალურად არის მცდელობა, რომ რაც შეიძლება მეტად ჩამოართვან ამ ადამიანებს ეს ქონება. დიახ, ნუგეში ყველას მოგძებნის და მას ვერავინ დავემალებით. ზოგს მოგძებნის და ნუგეშს ქცემს. ზოგს კი მოგძებნის, ხო, უბრალოდ ქცემს და ჩვენს კერძო საკუთრებას ჩამოგართმევს. აბა ხა როგორ გვინდა ნუგეში უეკლოდ ვის დაუკრეფია? ისე ამ თინა ხიდაშელისაც გამკვირვებია, რომ გაიძახის კერძო საკუთრება, კერძო საკუთრებაო. კარგი რა შეკაიდეთმა მიშვილო. კერძო საკუთრებას და ადამიანის ღირსებებს თუ მოუმთხილდით, ეხა მე ათავშესახლელად დაგჭირდა და გვენდომება ეს ნუგეშის მაღაზია. აბა თქვენს დაფიქრდეთ, ეხლა ამ კონკრეტულ შემთხვევაში დარწმუნებული ვარ, მოვლენებით ჩვენი უნივერსალური დემოკრატიის ტრადიციების მიხედვით გამვითარდება. გამოაძევებენ ამ ქალბატონს თავისი ჯიხურიდან, იქ ნუგეშის ჯიხურს გახსნიან. ქალი არ დანებდება, ერთხელ მიეჭრება ამ ჯიხურში, გალანძღავს მომხდურებს, მეორედ კიდე გამოივლის და ყასიდან მიაწევლის. მესამედ უბრალოდ სევდიანად გახედავს, აი მეოთხედ კი გამოივლის და გრძელ რიგში ჩადგება და უკანასკნელი კაბიკებით ხაჭოს და ზეითუნის ზეთს შეიძენს და წასვლისას ეგებ დალოცოს კიდეც ეს კეთილი ხალხი, რომლებაც საქმე სანუგეშოდ გაუხადეს და მისი კერძო საკუთრება ხელაღებით მიიტაცეს. ახლა აბების ეთერში რეკლამიცინის მიღების დრო. რეკლამიცინი ჩვენს ეთერში. ქართულმა მეცნიერებმა და ქართულმა ჟურნალისტებმა ბოლოს და ბოლოს მიაგნეს საქართველოს გამარჯვების და გაბრწყინების უნიკალურ მეთოდს. მეთოდი გულისხმობს მეპატრონებისთვის ყველა ტიპის კერძო საკუთრების ჩამორთმევას და მასში ნუგეშის ქსელის მაღაზიების გახსნას. მარტიდან იყიდეთ საბანკო ქსელი ნუგეში, რესტორანი ნუგეში, ტელევიზია ნუგეში, სახინკლე ნუგეში და ნუგეშების გარშემო შემოკრებილი დამშეული საზოგადოება. ახალი მეთოდი. სანუგეშებელი ჯერ კიდევ ბევრია.
Kaltshvili skolis mosstavle da tkveni gadatvetuli grafikis gamo verislit mis satanadot dasajela, mashin zustad tkventvis qopila zedmisreba ganakhlebuli, anu mesametaobis mandaturi. Igi kbilebamdia sheiaragebuli uakhlesi sabzolo sashvolebebit. Ის თქვენ შვილს დაშჯის, ხელებს შეუკრავს სცემს, ესვრის სხვადასხვა სახეობის გაზი სიარაქს და თუ ყოველივეს კიდევ არ მიიჩნევს დაშჯად, დამატებით ფსიქოლოგიურ წნეხებსაც მიმართავს. განახლებული მანდატურები. შვილი გააზრდევინე მტრულად და გამოგადგება მოყრა და ან საერთოდ არ გამოგადგება. Ქართული რეგიონალური მედიის განვითარება წინ ვეღარაფერი დაუდგება, რადგან მის განვითარებაზე უკვე საქართველოში ამერიკის ელჩი და ზოგადად ამერიკული მხარე იზრუნებს. Გამარჯვებული რეგიონული ტელევიზიები ამერიკის საელჩომ საქართველოში და გათვლების საბჭომ მედია პარტნიორობის ფარგლებში 2011 წელს რეგიონებში საუკეთესო 25 არხი და გურჯაანის ტელევიზია დაასახელა. მედია პარტნიორობის პროგრამა ამერიკის საელჩოს საზოგადოებრივ საქმეთა დეპარტამენტმა დააფინანსა. ერთ-ერთი გამარჯვებული ტელევიზია 25 არხი დღეს ბათუმში ამერიკის საელჩმა ჯონ ბასმა თავა დაათვალიერა. Minda miulotso Batumis 25 arxs i sheircha am programashi monatsileobisatvis kakhetis gurjaantan ertat. Ramdenime ganatskhadi shemovida da archevani gaketsda amor arxze radgan mat sauketso programa tsarmoadgines. Es proekti daekhmareba orive teli arxs uket gaashikon regionshi mibdinare mouvlenebi. Zalian kargat mesmis me am amerikelebis da kerzot am amerikis elchis. Aba raekna ekhla aba imdeni kontrolirebadi da damonebuli media daakhvedre samkats rom bolos isit shetsukhta. Bolos-da-bolos isits chvens kveqanashi tskhovrobs da isits tsesit chveni televiziebis maqurebeli unda iqos. Gaikra jibaze kheli da isev tavisi bednierebistvis regionaluri medis dafinanseba sheudga. Ra moxteba ekh ai am katsma qviteli autobusit siaruli daiqos da tsitsiburis dietaze dajdes. An ragats am dagvari daimartos kho ikneb danachen kartolebsats gveshvelos rame. Kho diakh im kartolebs visats marto tavisupali medis problema ar gvatsuxebs am kveqanashi. Სხვათაშორის ჯონ ბას არც ქართველი ჩინოვნიკები ჩამორჩნენ. აგერ მაგალითად დავით ბაქრაძემაც 20 სიტყვა წარმოთქვა ჩვენი მედიისა და ამერიკის ელჩის დახმარების შესახებ. ეს არის კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, რომლის ამოცანა და მიზანია გაუმჯობესოს საქართველოში მედია გარემო და დაგვეხმაროს კიდევ უფრო თავისუფალი მედია გარემოს შექმნაში. ჩვენ ძათვართ ვიყოთ პარტნიორები, ვიმუშაოთ როგორც პარტნიორებმა საქართველოს ხელისუფლებამ და შეერთებული შტატების მთავრობამ ამ მიზნის მისაღწევად, იმიტომ რომ ეს გახლავთ ჩვენი საერთო მიზანი. ბოლო ორი წლის განმავლობაში პარლამენტში ძალიან ბევრი საკანონმდებლო ცვლილება მომზადდა და გატარდა, სწორედ იმისთვის, რომ მედია გარემო საქართველოში ყოფილიყო უფრო კონკურენტული და უფრო თავისუფალი. დიახ, ჩვენი ჩინოვნიკები ყველაფრისთვის მზად არიან, ოღონდ კი ამ ჩვენს ბეჭავ მედიას ეშველოს რამე, ხო? კი უთქვამს ამ ჩვენს თავმჯდომარეს ჯონ ბასისთვის, რა ვქნა, აღარ ვიცი, ამ ჩვენს მედიაზე მგონი ჯადო არის დაპატრონებული, ხო? მაგრამ ამ სიტყვების სათქმელად მაინც ბათუმში ჩავიდა. ცოტა მოფარებულ ადგილზე, იმიტომ რომ ისა გიგა ბოკერიას წინს ხოლმე, როცა ჯადოს ეძახიან და არ უნდა რომ გიგას ეს სიტყვები გაეგონა. თავის მხრივ ელჩმაც უთხრა, ცოტა უნდა მოინდომოთ და ყველაფერი გამოგივათო. ადეკით აბა და პირველ ეტაპზე 6 საათის მერე ტელევიზიებზე ზეწოდა არ მოახდინოთო. ან კარგი ჯანდაბას ზეწოდა იყოს, მაგრამ ხელკეთი მაინც აღარ მიაყოლოთო, ხო? მოკლედ კარგ რაღაცებს იურჩევს ის კაცი, მაგრამ აბა რა ვიცი, გამოვავითო რამე. მაგრამ ახლა რაზე დავფიქრდი, იცით? რაში გჭირდება მედიის გაუმჯობესება და მით უმეტეს დემოკრატიულობის მწვერვალისკენ მიყვანა? ძალიან მშვენიერი მედია ყავს. აბა წარმოიდგინეთ ახლა, ქართველი ადამიანი მიდიხარ საახში დაღლილი, გამწარებული მშიერი და რაშვები თავ ტელევიზორს და უყურებ საქართველოში მიმდინარე პროცესებს. იქ კი რა ხდება? გამოდის ჩემი მაღალი ადმისი, რომელიმე დამქაში, ან დამქაშთა გუნდი და გაბატრული და მაძღარი გამომეტყველებით გეუბნებიან, რომ ყველაფერი კარგადა, რომ უცხოელი ვარსკვლავები გაგიჟდნენ, ისე მოეწონათ ბათუმი და ხინკალი. ხო, აი ხინკლის გაგონებაზე ცოტა გვერხევა. ხო, მაგრამ უცხოელი ვარსკვლავის ბედნიერ სახეს როგორც კი გვიჩვენებენ, ისე გვავიწყდება შიმშილი და ვიწყებთ ამახს ჩვენი ქვეყნით და ხელისუფლებ. ასევე გამცნობე რომ მალე ნატოში გავწევრიანდებით და ყველაზე მაგრები ვიქნებით. რომ ნუგეშის მაღაზიებში ციციბურა 6 ლარი კი არა, 5 ლარი და 60 თეთრი ღირს. ხო, რომ ვერა ქობალია ჯერ აი ასეთი პატარა და მაინც რამდენ საკეთებს და ასე შემდეგ, ხო. ბოლოს კი ერთ საზარმკვლელობასაც გვიჩვენებენ რომ ბოლომდე დაგვაჯერონოს სიცოცხლე როგორიც არ უნდა იყოს, ის მაინც მშვენიერია და შენც ბედნიერი ხარ, რომ შიერი, მაგრამ ცოცხალი ხარ. გასული კვირის მიწურულს ქარვასლის საგამოფენო დარბაზმა ცნობილი ქართული პოლიტიკოსის გამოფენას უმასპინძლა.
Didi Mixi, am sahelt de bis poto gamo pe naga, ex nadres caros la și idia deputat ghia tortla de secutulis expoziția de samus dat tot hmeti poto agamo danili romelis, tasul el parlamentarism ogzauro basa sa hause ghia tortla de satus regidim mehute personal rigamo pe na, am pe na calakis merma da atualiera. Ise, ce tot ținele izarmus adgeniarom, politicos da canon de vels, gamo pe nebistui se etsalos, magram. Ragi, veha. Am insa șoalebas, construcțiul politicos oba izleva. Aba s-a adgina ca te harom, umbravle sobis se urebi, gamo pe nebis martalte. Cargi umbravle sobis se urebi sot habi davane, bot radicaluri opoziția, argamo i ceva și mă cum de biti nici. E sa damiani, că dau cezarie. Construcțiul obis nici i sax, politicos obisat, fotograf obisat, dar abici. Ce mi-a gali, dithas mi prezidentos, hmet, ma dau, nahau, ide, ramdeni, ramiskete, vis nici iar muaceteva, ma don ghias. Tumca, zogierti, sam oani politicosi, mai sceptic, ura du urebs, ma don ghias mihce. Dar, bravo, perovani, cam upena. Tito, ma don ghias, bravo, perovani, sam parulaps. Nu sunt micul, dar au un dam ca parlament. Sfata șuris, tkveni șepanilie, ca ți s-a canom de blu organoși, da. Aha, ce am găsit, hebit, raunda, magaz parlamentiu, am amelauit, raunda. Nu, cum să vă spun, goni, umbrable sobis, ce mă tava zebul ca un proiect, suces, harso, batonogigi, magram. Ce mi informații, tu i tonați acus, ragați, ragața, ca un proiect, tebi. I se metu în chit, martla runda, e o seca, ți parlamentiu. I se dați sacma, ca un tege, tebi, ca un debat, rige, și de. Metu în chit, ha, teg, parlamentiu, construcțiul, lepsa, am zi, mepsta. Alpiniste, și chideu, tasul, lepsa, acli. Tunisi, Egipte, Libia, s-a interesat Rabzik Maukminam, Amarabeps, ho. Da, s-a tot raspuriat, ho, penise. Libia scalat Bengazis, Mosahleoba, Gamarjoba, Zeimops, escalat Ramdeni Medriani, Shetaka, Bishemdek, opoziții Shelshiga Davida. Adamiani suplebata Damsoli, organizație Bismonacemembit, Areulubis, Shetakat, Oras, Otsdat Samet, Adamiani Daiguba. Tunca Ammonacemembs, categoriul Aduar, Obsheli supleba. Kvetmis lideris Muammar Gaddafis Shulma, Mosahleoba, televizit Mimarta, Ganats Hada, Shetaka, Bishetakat, Tripolisci, Tothmeti, Bengazisiki, Otmusta, Otki, Adamiani Daiguba. Ise pacti Ertia, revoluție Bistalga, da. Savletidan, Agmus Savletit, moi marteba, da, tan rogori, srapitem, bebi, tuitar, deba, moule nebi. Ara, mei mi-o dimac, sunt ce mi magali și ia cerem să-mi procesez, sa catelo sa zbrepta. Adică, gerchide, gacine, sa cerem resurse. Ai libis dictatorii Muammar Gaddafi, im veni țelia, hele supleba și anum, zalian daigala. Ise daigala, rom, sanadirot, gangzaureba, cezareba, da, gamu agreps holme turme, rezidanțis, panjaras, da, gadmu agreps, orlulias, da, taxis, mzholeps, nadirops. Nu cred, odiozuri sertiere, spatoni, Muammar. Arăda, tabi zdroze, șvidi iar arida, nici rodă, perspectiva la halga zdatații tu le boda. Vă gram așa, de grați, Constituția gada acheta, bere gadmu acheta, bolos și acheta da moția, sul uca nu canțavita, misi sac. Mudmi s-a gare o sapchis pe rube și Libie le vzgamă uțcă, da, alahia moțme, rogor minda, postei dan gadat gomada, da, sune, vă gram. Tu e ni tabi, vizda uto. Am ramus Gareth Hill, americanele bis Hakashi de doctor, to. Ho ce gag de tot, ha magat Hakashi. Vai ocupante mi da nazilebi egeni. Ho da care ucue 42 წელია generaluri მდივანია. Ho da minda garkvebit tkva rom, titoeuli arabi autokratis istoria, ძალიან მაგონებს იმის ისტორიას. Ra kvie imas katso, im kats kho. Katso prezidenti saheli da gaviqlebam, kho. Moglet. Imas magonebs, kho. Ahlaki, popularul politicos sebis, hit-hit, kis-kis, vă usminot, itzinian da, itzinian politicos sebis, ce vense terși. Mehute Adgili. Mehute Adgili, mie nicia Gigi Ugulavas. Romelic Gia Tortazis Gamofeni Shemdek, sam de martal Adamiana Tuagiare, tocund marto am concretul prazis parglebși. Dar, bravo, perovani, cam upena. Tito m-a convins, bravo, perovani, sam parulaps. Nu sunt micul, dar au un dam ca parlament. Meotri Adgili. Meotri Adgilze Gavida, David Bakradze, tavisi arăceule brevi prazit. Romitați că ideea e trei da gumpi țarom, gind martali i hos, gind tuili mainz, vașcați, sitva sargatau.
Valoriți lizganul lui Bashi Parlament, citat Liam Beuri, sa ca nume de blocul lui Lebam, omzat da da gatarda, sore dimis tu isro media gare, musa cartul și copul, ca upro concurentul, da upro tau și supavi. Mesame adgili. Am gerat mesame adgili, da gerda ce mi mahali. Gansa cu trebuli da ahali chiar pe riutcos, ma gram. Iseti da ma gerebeli, gorom. Am gerat, ta visi ara ce ulebrevi sam sa hiobo ustat obisa da gamo. Mai insta im gudra adgili, treima del cuteuși. Ce guli e, ce ulebrevi, te sa sursa te va ucide, a ugot, ne bisper bankșic, a ugot pul. Cartulul valută, romelic cu acest gam card, da, da, am cari cursia. Am idom gans hoia, vitim iscarații, o să te hozi atenție, și cupor nebel, talon nebel, romelic, o altă upa surdeba. E să anim cari valută. Meori adgili. Meori adgili se cavida, nu tot vei tada gans ahlebis ministri. Romelic, zalian martivic, za migoasa la bednie rebiske. Tbilisi, da, hlobi, tormeteta sam de ojax, da, ugano nepcen parteps. Da, izini apaza ci davune bada, izhore ben mșui da țara da, medinie reto. Pirveli adgili. Dremandeli top huteuli satavași, că ramdenime cartveli cinomnici e tat moecță. Mat didi, samamuli șvilo sacme ceai dines, erisa de cuerni zina și magram. Upro sa interesu isa, rom es didi sacme, imhela vera gmoște. Ramhelas am madliani sacme robis gașukeba, da masebistuis mizodeba abis. Socialul Radgacer a avut de proiect, Grdzel de Bad Gesakutari, energovau cerit, bulici majorit, arma Pavle Kublașu, Matengis, Dogonat, Zisodjax, Gadesa. Electroenergia Zisakutari, au cerit Gadesa, Sigari, Bizhuar, Smig, Mamhopodjax, Despotis, Mermat, Vahtan, Glemonja, Vam, au cerit Nazigas, Ujan, Spirat, Admiuta, Nesakci. Gitele Telma, Sakutari, energovau cerit, Rodina, Ebisot, Solieno, Jax, Gadesa, Parlamentul Suisse, Speaker, Mamhopodjax, Tidian, Devnili, Kalbatoni, Mirchlova, Skuča, Zepirat, Admoina, Huloda, Misi, probleme, Bida, interesant. Ez gaftat gadatsema qovodghiuri abebi vasiko odishvilisga. Nu miere, sva abebs.